არას ქროლობდა მაგარ რაღაცას გაჩვენებ, რაც წესი ჯერჯერობით არ გინახავს. თუ ზღვაში ამ გიგანტურ ლურჯ კრაბს გადააწყდი, იცოდე, რომ ეს ჩვეულებრივი კრაბი ნამდვილად არ არის. ეს არის ინვაზიური სახეობა, რომელიც თითქმის ყველაფერს ჭამს, რაც წყალში მოძრაობს და ამიტომაც მას ხშირად ზღვის ტერორისტსაც ეძახიან. ბოლო წლებში ლურჯი კრაბის რაოდენობა მკვეთრად გაიზარდა ხმელთაშუა ზღვაში, რაც სერიოზულ პრობლემას უქმნის როგორც ადგილობრივ ეკოსისტემას, ისე მეთევზეებს. ლურჯი კრაბი ერთ-ერთ ყველაზე გემრიელ დელიკატესად ითვლება და მისი ხორცი განსაკუთრებული ხარისხით გამოირჩევა. მაგრამ ეს კონკრეტული კრაბი ჩემს არეალში სრულიად შემთხვევით მოხვდა. რეალურად მე არ მომიპოვებია, მე არ დამიმსახურებია. ამიტომ საბოლოოდ მისი გაშვებით უფრო დიდი სიამოვნება მივიღე. მაგრამ აქვე გეტყვით, რომ თუ ინტერესი იქნება, აუცილებლად გადავიღებ ჩემ YouTube არხისთვის ვიდეოს ლურჯ კრაბებზე. აი ისეთ სათავგადასალო სტილში, როგორც ვიღებ ხოლმე. ასე რომ მათ, ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ ჩემი YouTube არხი გამოწერილი, გეტყვით, რომ გამოიწეროთ და დაელოდოთ ძალიან მაგარ ვიდეოებს.